თქვენ აკეთეთ ბევრი და ახლა უნდა დაისვენოთ. ერთჯამ თქვენ რომ ამდენი ხანია ხართ ამ ქვეყანაზე, კიდე დითხავს რომ უნდა იცოცხლოთ და ჩვენ გვახსოვ ხართ. ამიტომ სერჯორი საკრებულო გამოყო თქვენ სახელზე დახმარება, ერთერადი დახმარება 200 ლარი და გეხმარები ჩვენ ამ თანხით. კიდე დითხანს იცოცხლეთ და კიდე დითხანს გაგვახსენდებით. ვაი. შოკოლადი რომ მოგვიტანა ერთხელ ხო გახსოვთ? ხო. თქვენ რა უთხარით ციცოს? ვერა იცი. როდის იყო? რომელ პერიოდში იყო კაი დრო? რაღა ვიცი გო. კარგად როდის ცხოვრობდი? მაინც კარგად. კარგად რომ ამყოლ თუ. ვისანა და ხალხი ხავიო. სანედის ოჩი შამევი. ხო და მერე გევიყავი თავა. შემამაზვა მე ხონა ძეძრული ქავი. აი გამოაზრა. ეხა იულიჩკაბებია. რა მაინტერესებს? ანიკო დედა როგორ კარგად გიდგათ გვერდში, როგორ კარგად პატრონობთ? კი, კარგად. ხო, ამდენი შვილიშვილები გყავთ, ამდენი შვილთაშვილები გყავთ? ხო. ყველა კარგები არიან. არიან, არა. მე ხოლმე მიზები რაღა. შემიგ გაგა და გივიცე და რა შვილები. შემიცი. მანა შილე. რა ფაქტია? ლენიგოს ხო მყავდაიცალ. ეს ადამიანი დიდი 105 წელი ძალიან ბევრი ხანია. აი რა დარიგებას მოგცემდი ჩვენ? ახალგაზრდებს რას გირჩევდი? რას გირჩევს სულხაის? გლახარუმა ხო არავის მოჩემოშესაცეობე. აი მან გლახაც ხო ის გეიუნებს იმას ვინ გაითქვა და ვინ გლახარა აღარ გაფუსი ექნება სიზღვა. ხო მერე მამიზა ამავი რომეო გეიციეს მაღაროდან გეიციეს თავის გავეშალაშვილიო. თქვენი მეუღლე გაიწვიეს ხო? გაიწვიეს მე სამამო. ომში? ხო. ეიო ჩვენ ჩემამამთის ინდოური ქათამე პურე ბიცინი ევიტანე კატყიბურში. მე მამამთილი სამოა. კაი კაცი იყო. ხო ის რიფიდან და ბრუნდა ის რა ჩემამ ტერმა
მასუკან არვისი ომი რა ის ხო მას ომია ჩემთვის ო ამდე ხე 7 წელიწადია გავარნილი არის და დაბრმავებული გული ასე რა ვიცი რა შემეძლია არ მოკლებ არაფერს 105 წლის არის ერთი შვილი ყავს რუსთავში ყავს გათხოვილი ხემი მაკითხავს შეიძლება მეხმარება მაგრამ რომ სახურებს არ აქვს დრო და კეუძალობას მარტო გაკა მადლობას გიხდით ყველაფერზე კალბატონი იურიჩკა გავაშილაშვილი გახდა 105 წლის მე როგორც საკრებულოს წევრმა თავვალდებულად ჩავთვალე რომ ამ ხელს ადამიანები ჩვენს ქვეყანაში უნდა იყოს დაფასებული და ამიტომ დღეს ჩვენ ცირედი დახმარება გაუწიეთ კალბატონი იურიჩკას ეს მინდა იყოს იმის სიმბოლო რომ ეს ადამიანები ჩვენ გვახსოვს და გვემახსოვრება მუდამ უსურაფრო დიდხანს და დიდხანს იცოცხლოს კიდევ Ой, я не знаю, что мне будет. Я не знаю, что мне будет. Я не знаю, что мне будет. Я не знаю, что мне будет.